გამოფენას ქვია გამთარი გადატანილია. იდეა წამოვიდა იქიდან, რომ არსებობდა ეგეთი გამოფენა, რომელსაც ერქვა ზამთარი გადასატანია. ზედა 94 წელი მამუკა ცეცხლაძემ მოიფიქრა, რომ მოდი გამოფენა გავაკეთოთო, დავითვალოთ რამდენი ვართო და მერე მარტში შევხედოთ რამდენი დავრჩებით ცოცხლებიო. ეხა ცოტა გვეცინება ამაზე, მაგრამ მაშინ ეს რეალური სიტუაცია იყო, რომ შეიძლებოდა რომ ზამთარი ვერ გაგეტანა. აქედან წამოვიდა ამ გამოფენის იდეაც. ფოტოები არის 90-იან წლებში გადაღებული. ეს არის როგორ ცხოვრობდნენ артистების ნაწილი 90-იან წლებში, უნდა რამდენიმე საკეთებდნენ. შეიძლება ეხა მოგვეჩვენოს, რომ რა დროს რამის კეთება იყო, როცა არაფერი არ იყო. მაგრამ მე მგონი, რომ ეგ იყო ზუსტად საფუძველი იმის, რომ ადამიანს რაღაცა ეკეთებინა, რომ ეგრძნო, რომ ის ცოცხალია. ამ თემატიკის გამოფენის გაკეთებას ყოველთვის ფიქრობდი, რომ მგონია ხოლმე, რომ თქვათ ეს გარდამავალი პერიოდი და 90-იანი იყო გარდამავალი პერიოდი ქვეყნისთვის, ყოველთვის არის ხოლმე ძიმე. და ძალიან საინტერესო. ეხლა ეს ადამიანები, ვინც ამ ფოტოებზეა, ყველანი ცნობილი მხატვრები, მწერლები, მუსიკოსები არიან, მაგრამ მაშინ ისინი ესეთი ცნობილები არიყვნენ.